დღეს გვექნება ზარას ანბოქსინგი. 10 დღეა მომიტანეს შეკვეთა, რატომღაც ვერასდროს ვერ მოვახერხე გადაღება, ჯიუტად ვითმედი და არ ვხსნიდი, იმიტომ რომ მინდოდა რომ მეჩვენებინა თქვენთვისაც. ამიტომ ძალიან მაინტერესებს, მოდი ვნახოთ ერთად. გამოვიწერე ორი მუქი ჯინსი. დაახლოებით ერთნაირია და ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთს დავიტოვებ და ერთს დავაბრუნებ და ერთი თეთრი პერანგი, რომელზეც იყო ფასდაკლება. მოდი გავხსნათ ერთად და მოვირგოთ. ეს არის პირველი ჯინსი. იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ რთულად ვიხდენ მე ჯინსებს, იმიტომ რომ არ მიხდება ყველა მოდელი, ვიტყოდი, რომ არ ვიცი, 10-დან 7 ალბათ ეს ჯინსი, მაგრამ ფერი მომწონს უფრო მეორის. მოვირგებ იმასაც და გაჩვენებთ. ეს არის 34 ზომა მაცვია მე. ზომა კარგი არის. რაც შეეხება პერანგს, არის პოპლინი და მეგონა რომ იქნებოდა უფრო ხარისხიანი და რაღაცნაირად ცოტა უფრო სქელი, მაგრამ არის ძალიან თხელი, თუმცა მოდელი და ყველაფერი ძალიან მომწონს. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ცოტა მოკლე მაქვს მკლავთან, ამიტომ პერანგს ვაბრუნებ, არ მომწონს, არ მინდა. მაცვია XS-ი ზომა, არის women-ის ხაზიდან და ვინც იცით ზარაში არის women's basic-ის და TRF-ის ხაზი და რატომღაც საერთოდ არ არის ის ხარისხი, რაც women's უნდა ჰქონდეს. ესეთი არის მეორე ჯინსი, რომლის ფერზეც ვგიჟდები ისე მომწონს, რა თქმა უნდა, ბევრად მირჩევნია პირველი ჯინსის ფერს, თუმცა მგონია რომ ცოტა დიდია. თეთრ პერანგზეც ძალიან ლამაზია და ბევრ რაღაცაზე მოუყდება. ეს უფრო მომწონს მე, არ ვიცი. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რომელ ჯინსს დაიტოვებდით კი არა და რომელი უფრო მოგეწონათ ჩემზე. ნახვამდის.